მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დღეს ჩვენ ვაგრძელებთ Minecraft-ის თამაშს და ეს არის რიგით მეორე ნაწილი. ნუ არ და გვავიწყდეს. GMG Squad, რა თქმა უნდა, მეგობრებო. მაგრამ ჯერ დასამუღამებელი მაგ და რაღაცა რო აღარ დამავიწყდეს და დღევანდელ ეპიზოდში სახლს ასე თუ ისე, არა, ასე თუ ისე არა, პრინციპში ბოლომდე დავასრულებთ. და ხო. აუ, აქით გიხვეწები ეხა არ მითხრა. ვახ, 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 გაჭედა. აი, ეს მაქვს ბოლომდე ერთი წამი 120 FPS-ზე დავაბრუნო როგორც იყო. თორე მაგრად ჭედავს. აჰა, ესე ჯობია. ეხლა არ მითხრათ, რომ აქით მხარეს არის, მაგრად ჭედავს. კაი, გამოსწორდება მალევე. Holy shit, holy fuck. ღმერთო შენ. ამდენი ვიარე წინაზე. აუ, მაგრა ჭედავს, აუჩ. მეტკინა. ვახ, კიდეა. ამდენი ვიარე წინაზე. აი, რა ვიცი რა, აღარ გადავიარე, ცხრა მთა გადავიარე და What did you mean? What did you mean, bro? რატო? უცებ ეს შევამოწმოთ ეხა და გავგაზოთ სახლში. აქ ჩესტი ხომ უნდა იდგეს? What the fuck? What? ისეთი უჩესტო პირველად ვნახე, მაგრამ დროულად სახლში დავბრუნდეთ. აქედან მოვედით. ჩესტი რატო არ იდგა? ბიჭო, არ გიგითები, რომ ჩესტი არ დეს? ოკეი. Holy fuck. სახლის განათებები ჩანს. What the fuck? ერთ დარტყმაში გდება ქათამი? ოლი მოლი, ძალიან ჩამობნელდა. ძალიან ჩამობნელდა. Holy shit, holy crap. ცოტა მონსტრია, ბრატ. ოკეი, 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 დავიზინოთ წყნარად, მშვიდად. წინა ვიდეო, მეგობრებო, უკვე 64 ნახვაზე და 4 ლაიქზეა, რაც აი არ ვიცი, ასეთი შედეგი არ დაგვიდია არასდროს, მოდი აქ. აი, მართლა ვიძახი, რომ მართლა არ დაგვიდია და საღოლ მადლობა ყველა ჩემ გამომწერს, ვინც დამეხმარა და ამ ხილა შედეგი დამატებინა და მოკლედ დღევანდელ ვიდეოში ბევრი რო აღარ მოგაწყინოთ, ალბათ უკვე დროა გადავიდეთ. ვახ, გადავიდეთ უშუალოდ Minecraft. Minecraft-დან. ხო, ხო. აი, მერევა, ყველაფერი მერევა. What the fuck, bro. კაი. დროა გადავიდეთ უკვე სახლის დამთავრებაზე და გებრუნდებით, როცა დავამთავრებ. წავედით. მოკლედ, მეგობრებო, დავასრულეთ სახლის შენება ბოლოს და ბოლოს და დაგათვალიერებინებთ ეხლა. ერთ ღამეს გაჩნდა სამი პილიჯერი. სამი არა, ხუთი პილიჯერი. ორი იყო იმიანი შულდი არა და მეორე. დამავიწყდა სახელი. და ორი იყო დაჯახიანი და სამი უფრო სწორად და ბუქეტის ასწორებს ძალიან ძირს კი ეს, მაგრამ ევასება. აუ ეს ფარზეც ხო შეგვიძლია დავიყენოთ. ერთხელს აგახევთ და მერე ფარზე დავიყენებ. ხო, ნუ აქით საწოლი, აქით <clears throat> ცოტა ჩამაინინგება მინდა. იმიტომ რომ ნივთებისთვის მჭირდებოდა. აქით დაზგა ბარელების და ბარელები და აქით აივანი. ნახე რა კარგი აივანია. მაგარი ხედი გვაქვს. ისე მართლა კაი ხედი გვაქვს თო. აქით ხედი ჯობია თუ იქითა ხედი ჯობია ძმა. იქით მთად ჩანს და რაღაც. არა ძმა, იქით ხედი ჯობია. კაი. ახლა დადგა დრო ვიპოვოთ ქევი და დავამაინინგოთ. ხალხო, ის დამიგდო ერთ-ერთმა. და აუ, ეს რა არის? აზრზე არა ვარ. დაწერეთ კომენტარები, რა არის ეს? აი ეს რა არის? Omnimus bottle. დავლიო ხალხო? რა არის? აი მოდი შევინახავ რაღაც არ დამმართოს, არ მომკლას, არა აქ ამას არ შევინახავ, მოიცადე. ასე. ჯობია. რაღაც არ დამმართოს, არ მომკლას, გამანებე თავი. კაი. ერთ წამ. კაი, მოკლედ დაიკიდეთ. განათების აწევა მინდოდა, მაგრამ დაიკიდეთ. როგორც კი თქვი, მაგრამ თორჩები არა მაქვს. გამარჯობათ. მოდი მიწას ავიღებ. ჰეი. და ეგრე ჩამოვა. აქ გზა გავანთავისუფლოთ მაინც. Z D Z B Z ასთე. მოვდივარ, ავდივარ, რა კაია. ქოულები მინდა. მაღლა. არ მეში. აუ რა პატარა ქი. მაშინ გავთამამდეთ. მაგრამ წყალში შესვლას რა აზრი აქვს, ისე უნდა ავიდეთ. ვახ, ვახ, არ მინდა. აუ, არ ჩანს დარწმუნებული ვარ ეხა არაფერი. სულ ავიდით უკვე? არ მინდა გადახტომა. ერთი ცალი ბლოკი მინდა. კაი, ხეს გამოვიყენებ ჯანდაბას. მეცდე. ვერდებ? ერთი წამით, ერთი წამით. ხო ვერდებ. ვახ, მაღლა ეს მოვტეხოთ. ერთი თორჩი როგორ უნდა ავიღოთ ბიჭო. აჰა, თორჩი გვაქვს. სტიკი გვაქვს. აუ, თორჩი მამეტ მქონდა, ვიგი არა და ქოულები მქონდა. და ერთ დავიჯეროთ აქ ხელში. ესე არ ნათებს? როგორ უნდა გავანათოს, აზრზე არა ვარ. ესენი დაბლა ჩაიყრება, მაგრამ არა უშავს. და არ მინდა მაინერობა და რატოა ასეთი სიურპრიზი მაღლა? არ იყო საჭირო, რატო დაღამდი შენი? ადი. ბლოკები არ მყოფნის უეჭველი. კაი, 10 ბლოკით რამენაირად. B, D, E, E, E. ავედით, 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 ავედით! დროზე ნაჯახზე გადაცვალე. სახლი აზზე არა ვარ, საით იყო. ხალხო, სახლი საით იყო? სკელეტონ, სკელეტონ, ხალხო, აქეთ არის სახლი. აა! ნაღამ ჩავარდი. უ! აი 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 კაიკო ჯანო, აი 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 გული გამისკდა ჩემი კაი, რამ ხელა მდგრალი კრიპერი. კრიპერი, კრიპერი გამარჯობა. შენთან ყოფნა არ მინდა, აი მე ვიძინებთ ხალხო. რა კაია? ცოტა მიახლოვ და კამერა რა. არ კაი. საჭმელი გამომიწვი თუ შეიძლება. ფუ! აუ, ის უნდა დავკრაფტო მომენტი. მეორენაირი. მოიცადე. ეს როგორ დავიტან? ოკეი. რა იყო ფუ, ისა ფუ უ უ ფუ ფუ რ კაი მოიცადე. რა ქვია? აი ეს ფურნაცე. ფურნაცე. მარტო ესეთი ფურნეისია, შენი დედა. ფარი გვინდა, რკინები გვინდა, მაგრამ ვერ მაინერობ, ბიჭო, აი დაძაბული ვარ ძირითადად ვიდეოს რო ვიღებ. დამწყები რო ვარ და რაღაცა. არა! შენ მეგობარს სამაგიერო უნდა გადავუხადო. არა ერთი გული! აჰაჰაჰაჰაჰაჰაჰა. ასეთი და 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 ზა და ზა და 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 ზა დაზადნული. ასეთი დაძაბული არასდროს ყოფილვარ. ვაიმე, მგონია ჰარდქორთან, აუ, შუშები. კაით რა, ხალხო, დამერხა. გამოვასწორე წესით ყველაფერი, ნუ წესით რა, იმედია და ხო. რკინებით მოვიპოვე. ნუ ცოტა აუ ჯერ არ არის, ოკეი. რკინებით მოვიპოვე, ნუ ცოტა დავიღალე. სიმართლე რო გითხრათ და ცოტა ნერვებზე მოშლილი კი ვიყავი. იცით უკვე რის გამოც, კრიპერი, უსაძაგლესი კრიპერის გამო. ნუ მაგრამ როგორ ყველაფერი მოხდება ჩვენ მაინკრაფტში, აბა ისე როგორ? ჩვენც მოვკვდებით, დავკარგავთ ნივთებს და ასე შემდეგ. კაი, დავიზინოთ. ნუ, სხვა რა გზა. კარგი. დავკრაფტოთ. ინვენტორი. პირდაპირ წევიდეს თევის ადგილას. ეხლა მოიცადა. აჰა. და ამაებს უკვე ჩავალაგებ აი ამ ბარელში. ო. ოკეი. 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 ესეც ესე. მოკლედ, ჩემ მეგობრებო,. სულ ეს იყო, დაგემშვიდობებით, დალაიქეთ ვიდეო და მოიწერეთ. არხი გამოიწერეთ. გააქტიურეთ ზღარის ზრდაკი, რომ გააქტიურეთ ზარის ღრდაკი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემი სხვადასხვა დადებული ვიდეოები. დაწერეთ კომენტარებში თუ ის რაღაცა სითხე რა იყო. და დაგემშვიდობებით, აბა ე ხე აბა ჰო, ბაი!